Idar Halmogesalma bit maestro Sahalamps or Rebsam Sazadam of Drosusment Talgaze, Efemat Putta Totmati, the Swedish Studia, Shihadia, Quataze Ganags of Smushabas. Cartel Mudelmona Zoni, Iona, Tavisupaliam, Shesaheba, Shinagan Sakota, Saministers, Analytical Department, this Hans Ronald Mashotauti, Shumaganets Hadam. Saministers Informatita, Pazachitaka, Bolimdelmona's Niskamus has read, Asiatas Dollar Sit Hodnin, Tunza, Kartum Haris, Samsakit Handagoshi with Molabarageba, Arga, Umartos. Dolmona Zoni, Apositan, Gushin, Zugdichigad, Muganista, Hlaugot. Pilishim opeba, cartel model monazoni, Iona, the Hobbit Sami, Christina Pazichiga, the Master and the Kashireba, Amdrom de Verhertabodam, the monazoni, Sami Bissak, at Edward Azarshi, Meuritelium Sahuros. No whole new gas from Trust, which other woman is the Shelly Gamoiro, Mama Yotrogan Gastelia, Paxnelia, you got no one is occupable territory than. Transmitter control of the territory as a answer to Shiba Major and Kohat Pilishi. Then the Madubaka Dauhado Samus was called the Town of Shoman, strongly must like Mr. Gana Hotchelis is going to save a bureau, much as Level Gahada, like a Bulls has to Europe, Piscatas. Sasho transport is second to Snow Bito Desashi Game to Plobelist Robid and Gatavus of Plebul Cartoli, Miss Rorab, Istanbul and Batomis Aeroport, she dressed with Mitsas the Cham of Rindavir. Stambul and Zamsul, Panama's Russia's question, Sura Games Equipages, Old Starts, every Romotagan Shvidi, Cartoliro, Odessashit, Robashit, Framati, Ian Ridden in Popeboda. Scandalous opposition leader Isala Giova, Chamtalobis, and Gomaroba, Sasholo, Simzimisari, Savisha Sahebsa, and Resi Utreba. Giova, Scandalous Savat, Opos Reanimatil, Gampopola, Shirchebai, Kimabis Kanshadabit, is Gonzamo with them Kornalobis outsilable Kurskadis. Resi Simplement it was Savat, Opposada Giova, Spalatis, Shesa Sultan, Zalova, Nurganubis, Exi, Shweditan of Shomeli, Mudmivad Morigabs, but in this Monahulabakim Holot, Natisab Shosriet. Scatterberly Saramus, Alla Giova, Stabis, Sturmi, Shem, Degis, Scandalous Savat, Opos Reanimatis. Opelebashi Kadaikones, Ekim Mamas, insults diagnosis the system, the Garcelable Informatis, Jueva Sturmistress Konda Richardless. At it ever with this opposition leader, Inaugurazia Skeknota. Morgan is at the school is Gadatsi, Bishedegad, Damsrobis Center, Shitres Gantanises, Usal Karopat, Sentigarda, Itola, Reperal, Hospitalis, Damsrobis Centris, Hemtronel, Kuga, Kashibazis, Kalmar, Debit, Mama, Gatsida, Hobbit, Ormuzit, Lissico, Mas, Papira, Dobistama, the Surabelli, Raimi, Documentitan, Arconia. Ispiral Clinic, Urisavat, Opodan, Catastropis Centris, Chkup, Mount, Zimisim, Gomarovit, Gushin, Saramus, Gadaigona. Patienti, Apparatse, Osher, Tabuli, Damsrobis Centris, Hemtronel, at Hadepsum, Missy Morgan, Missa, the Gadatsi, Bishemt, Hueva, Ramdenimitris. Mohtadam, Kurnaloba, Uquetagvi and Bolero. Tamtrobis Centershi, Mokin with diagnosis, Tamjamatki, the Uripirone by Opebamatkan, Erti, Ormuz, Tatlam, the Asakis Mamakatia, Mere Samus, that put meditris, Mohutsi Kalbaton, Romosets, Umzels, Status Seus. Pozitimishan Hoi, Okushi, Sam, Samuel, Kazmu, one is prosperous, periodically, Sound of Pudan. Catastrophe brigadier and Bultum's mess patient, Masaganish Mutaramato, Mukin of Telskols, Catatseba, combination of hot containers as patient, Cardaizola, Bersat of Hard Gunero, Nason Gomorio Bashi, has lost its situation as Piriki to Shalisarada, Sapris Prochteba, Holsizakuski, Apartosi, Momichi, and Pilat Knotsaus, Savo Gelsis Poscatsimis Rauteneva, Metichteba, Savo Pirobsknis. Central or magistral Zeki transport is Mozrobo with House of Palaces, Rodwabim Holo, Dugil Techilab Zercheba. Saddest transport is Kadat Gilabam Holo, Mutsurabisat in Arm, the Gojajabis Kamokanabichesleba. Juris will hold the Hilim Subukida, Mahali Kama of Lubis Automobile Bisatis Kushin, Saramuskais, now Rud Hoseches, Rudwarcheba, Missab Melianida, Nahevrat, Missab Meliani Transport is at this. Racheba, Sabtomobilok Zebis, Swamunak, Teps, Felici, Shem of Litzazet, Riley, Bisatis Mozrobo, Mutsurabisat in Arm, the Gojajabichesleba, and Archenisakis Auto Transport is at this Kishes, Rudwab. So it has depends on the Larsis automobile exists. Good Auric Obis Monacozeki, Carbukis Gamo, Vela Sakis out to transport is Kada at Gleba, Aikrzala, Tito Lobisadak in Viscamo, Amavixis Arabis, Good Auris Monacoz, Missab Melianin, Akhurat Missab Meliani out to transportista, Utta Tadgozemeti, Avadobis out of Busebis Mozrao Bashesuda. Tanachini Sakis out to transport is Kada at Gleba, Itavis Supalera, Chehebak, Obi Larsis Monacozak, Asebe Missab Melianin, Akhurat Missab Meliani out to transportista, Utta Tadgozemeti, Avadobis out of Busis Mozrao Ba. Akrzaluli dam kholod mutsurebis atsinaamde go jajwebis gamoqenebit sheizleba sva danarcheni avtotransportis mozraoba.
Kartochkopis advokatebis informatsiit telekompania 19 arkhisatvis gankutneli 350000 dollaris ghirebulebis aparatura sabajo terminal Lasareshi shemotsmebisas da gadamtsvari aghmochnda. Kartvis advokatebis ganzghadebit Israelis kompania Live Views mobiluri chartvis aparatebi sakartveloshi gamogzavnis tsin tsarmoebeli kompaniisa da saerteshorisu ekspertebis mier shemotsmda. Kartochkopis tsarmomadgenlebi dartsmunebulebi arian rom tvirti sabajoze shegnebulad daazianes. Aeroportshi mdebare saatvirto terminal Lasares khamtsvanelobis pozitsia ki utsnobia. Metsriarkhis gankutneli mobiluri chartvis aparatebis shemotsmebas SGS-is saerteshorisu ekspertebi atsarmoeben mozdrav satelevizio sadgurs momtsodebeli kompaniis tsarmomadgenlebi da ekspertebi ukve or shabats adgilze shemotsmaben. Ais gadamtsemebi aris damtsvari saerto da arirtveba. Ekha meotkhe shevamotsmet ets ar aris tsotskhali aso vtkvat. Da ravitsi vagzelebt. Imedi ერთი მაინც ფინემა ერთი მაინც ჩაერთვება ეს არის გაფრჭებული უკვე აქ საქართველოში რაღაცა თქვათ ელექტრომაგნიტური ტალღით ან მიკროტალღებით ბუნებრივად ჩნდება ეჭვი იმისა რომ დაზიანება მოხდა საქართველოს ტერიტორიაზე კიდევ გამომდინარე რომ გამოგზავნის წინ ჩვენს მიერ უბრალოდ გამოგზავნი კომპანიის მიერ დაქირავებული ასევე SGS-ის Israelis bureaus, Zalomat Gilevis, Mirgamok Zandil, Tasmit, Tastur Devoro, Twirti, Ego, Sepot Jams Telida, Olanerat Gamar Tuli, Functional Rod Musho. He gave a company done, Tahlobiter Twisting, Mirabuli Twirti, Analogur Situation, Shamostad, Ego Downsori. Ასოციაციამ ძვალნე ალტერნატივა საზოგადოებას დიდი კაშხლების პროექტებისა და მათი თანმდევი პრობლემების წინააღმდეგ კონსოლიდაციისაკენ მოუწოდებს. ამ საკითხთან დაკავშირებით კინოს სახლში დღეს საჯარო დისკუსია გაიმართა სახელწოდებითა და მოწოდებით არა დიდ კაშხლებს. გარემოს დაცვის ექსპერტის ნინო ჩხობაძის განმარტებით 2012 წელი დიდი ჰესების მშენებლობის წლად არის გამოცხადებული. საქართველოს მთავრობის მიერ გამოცხადებული პროექტები, როგორიც არის ხუდონის ჰესი, ნამახვანის ჰესების კასკადი, ასევე აჭარისწყლის ჰესების კასკადი და სხვა მსგავსი პროექტები წყლის ქვეშ განხორციელების შემთხვევაში წყლის ქვეშ მისი თქმით აღმოჩნდება ისედაც მცირემიწიანი ქვეყნის სუმცირე 2000 ჰექტრის ფართობი, მათ შორის ნაყოფიერი სავარგულები, უძველესი ქართული სოფლები, კულტურული და არქეოლოგიური მემკვიდრეობა, ასევე გადაგვარდება რიონის, ენგურის, თერგის, ფარავნის და სხვა მდინარეთა ხეობები. ორგანიზაციის ინფორმაციით, საფრთხის წინაშე აღმოჩნდება საქართველოს შავი ზღვის სანაპირო. Gigantur kashlebs tan akhlos giganturi riskebi. Es aris datqorvis saptxe, barisa da aramarto mtisa, romosats tsiraven energetikuli resursebis turkhetshi gaqebis kharze. Saubaria svanetze, saubaria lechkhumze, rachaze, tianimeretze, acharaze. Amiti ertis ku ikargeba is naqopheri niadagebi da ekosistemebi, romelits gaachnia sakartvelos tianets, aseve unikaluri istoriuli zeglebi, aghmoshteba tsqlis kvesh, adamenebi dvnilebad gadaiktsevian. Meores ku riski seismod aktivi zonashi avariebisa zalyan magalia, rasats sheileba atasobit adamianis გვინდა რომ სერიოზულად ვიფიქროთ უბრალოდ რამდენად ეფექტური და ეკონომიურად მომგებიანი ზოგადად იქნება ეს, იმიტომ რომ საქართველოს ძალთა მოძრაობა მაგალითად დღეს გამოცხადა ამის შესახებ და ვამბობ, რომ ჩვენ ვაპირებთ დამოუკიდებელი ექსპერტიზის ჩატარებას იმ დოკუმენტზე, რომელიც იქნება წარმოდგენილი და ვფიქრობ, რომ თებერვალში, თებერვლის ბოლოს იქნება მზადეს ანგარიში და ვაპირებთ საკმაოდ სერიოზულად შევაფასოთ ეს ანგარიში. Christian Democrats ლიდერები თბილისის საგრაბულოს ფრაქცია Christian Democrats-ისა და პარტიის თბილისის ორგანიზაციის წევრები საარჩევნო სტრატეგიის განსაზღვრაზე მსჯელობენ. დასაქმება დაბალი ტარიფი, განათლება და ჯანდაცვა ეს Christian Democrats-ის საარჩევნო სტრატეგიის პრიორიტეტებია. შეხვედრაზე გიორგი თარგამაძემ თანაგუნდელებს ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტის შედეგებიც გააცნო. იწყება ახალი პოლიტიკური წელი, ასე ვთქვათ, და როგორც საკრებულოში, ასევე საქართველოს პარლამენტში ჩვენი წარმომადგენლობა უნდა იყოს ადეკვატური და ეხმაურებოდეს იმ პრობლემებს, რომელიც თბილისელებს გააჩნიათ. და სრულიად ნათელი არის, რომ სამწუხაროდ ეს პრიორიტეტები არ იცვლება, სამწუხაროდ, იმიტომ რომ ეს პრობლემები უბრალოდ არ მოგვარებულა აქამდე. და მათ შორის განსაკუთრებული არის დასაქმების პრობლემები, მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა და არა ხელშეშლა. ძალიან ძიმე პრობლემად რჩება სატარიფო კომუნალური პოლიტიკა და განსაკუთრებით ამ ცივ ზამთარში გაერთიანებული ქვითარი კიდევ უფრო მძიმე ტურთად დააწვა თბილისელების ოჯახებს და ასევე მნიშვნელოვან პრიორიტეტულ პრობლემად რჩება
დედაქალაქში ჯანდაცვის ხელმისაწვდომ. Სწორედ ასეთ შეხედულებზე ჩვენ ძირითად აქცენტებს ვაკეთებთ უკვე კონკრეტულად უბნების პრობლემატიკაზე, იმიტომ რომ ახლა წარმოადგენელი თბილისის ყველა უბნისთან ჩვენი წარმომადგენელი და უკვე ხდება აი ამ პრობლემების კონკრეტული უბნების, აი თქვათ ზოგიერთ შემთხვევაში კორპუსების, ზოგიერთ შემთხვევაში თქვათ ქუჩების პრობლემების მიტანა როგორც საპარლამენტო ფრაქციის, ასევე საკრებულოს ფრაქციის, ასე ვთქვათ, დონეზე. დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელთა განცხადებით, სახალხო კრების ერთ-ერთ მხარდამჭერ გია სალუკვაძე სასამართლო მოთხწლიანი პატიმრობა უკანონოდ მიუსაჯა. პარტიის ინფორმაციით, სასამართლო პროცესზე 6 თებერვალს განსაშილმა საკუთარი გატაცებასა და ჩვენების გამოძალვაში შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი მაღალჩინოსანი დაადანაშაულა. დემოკრატიული მოძრაობა მოსამართლის გადაწყვეტილებას 3-წლიანი საშელის გახანგრძლივების შესახებ სწორედ ამ ფაქტით ხსნის. წლის 6 თებერვალს კიდევ ერთი ჩვენი პოლიტპატიმრის გია სალუკვაძის სასამართლო პროცესი დასრულდა. ახლა ყველანაირი კომენტარის გარეშე მინდა გაგაცნოთ რამოდენიმე ამონარიდი ბატონი გიას სასამართლო პროცესზე წარმოთქმული სიტყვიდან. სწორედ ამ სიტყვის წარმოთქმის შემდეგ უკანონოდ სააკაშვილის სასამართლომ მას 4 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. მე მინდა განვაცხადო, რომ მზად ვარ და ამას აუცილებლად მივაღწევ. ჭეშმარიტების დადგენისათვის ბოლომდე ვიბრძოლო და გამოვავლინოთ ყველა ის დამნაშავე პირები, რომელთაც ჩადენილი აქვთ ჩემს და ჩემი თანამოაზრეების მიმართ სისხლის სამართლის დანაშაული. დღეს ამ დარბაში ვასახელებ იმ პიროვნებას, ვინც უშუალოდ იყო ხელმძღვანელი ჩემი გატაცებისა და ჩვენებების გამოძალვისა. ეს გახლავთ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თბილისის სამართველოს უფროსი ლევან შიუკაშვილი. ეს ის პიროვნება, რომელიც იყო შავი ჯიპის ტიპის ავტომანქანით და რომელიც ზეწოლას ახორციელებდა ჩემზე, რათა მიმეცა ჩვენება ირაკლი ბათიაშვილისა და ბადრი ბიწაძის მიმართ, ხოლო მასთან ერთად იყო ქალაქ თბილისის ვაკე საბურთალოს პოლიციის მეორე განყოფილების უფროსი გვარად. ლეიბორისტებმა უმუშევართა კავშირთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმეს. შეთანხმება უმუშევართა აღრიცხვას, მათ დასაქმებაზე ზრუნვას და მათთვის შემწეობის გაცემას ითვალისწინებს. მსგავსი მემორანდუმი სოციალ-დემოკრატიულ პარტიასთან და თავისუფალ საქართველოსთან უკვე არსებობს. ჩვენი ერის, ჩვენი ქვეყნის მთავარი უბედურება უმუშევრობაშია. აქედან იწყება ყველა ეს მეტასტაზა, რამაც შეიძლება ბოლო მოგვიღოს. მაგრამ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მეტასტაზების გავრცელება შეწყდეს, მთავრობის დღევანდელი წევრები დარჩნენ უმუშევრები და ხალხმა იშოვოს სამუშო. ეს ხელმოწერა ამის დამადასტურებელია და იმედია ჩვენი თანამშრომლობა გადავა უფრო აქტიურ ფაზაში. მემორანდუმში არის მკაფიოდ ჩამოყალიბებული აი ეს წინადადები და ეს ნაბიჯები, რაც გასაკეთებელია, რაც არ კეთდება დღევანდელი მთავრობის ხელში, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ მოვარჩევნები, მოვა ჯანსაღი ძალა. Да, а ეს პარტიები, რომლებიც მომავალ არჩევნების მერე და იქნებიან პარლამენტში, კარგად უნდა იცოდნენ, რა თხოვს ქართველი ხალხი, რა თხოვს იმ ქართველი ხალხის 70%-მდე, რომლებიც დღესდღეობით არიან უმუშევრები. Ანუ უნდა შეიქმნას სამსახური, რომელიც მოახდენს აღწერას და რეგისტრაციას უმუშევრების, რომელიც მოახდენს რეკვალიფიკაციას და დაურიგებს უმუშევართა შემწეობებს. თავისუფალი საქართველოს სახელმწიფო სადაზღვო კომპანია ტალს საქმიანობით დაინტერესებისაკენ მოუწოდებს. პარტიის პოლიტიკური საბჭოს წევრის ლადო ბულბულაშვილის განცხადებით, ამ კომპანიის ბენეფიციარს არასათანადო მომსახურების გამო არაერთი პრობლემა შეექმნა. ამის შესახებ პარტიას თავად მოქალაქე მაცნობა. თავისუფალი საქართველო ჯანდაცვის სფეროში არსებული ვითარების მონიტორინგს აგრძელებს. ჩვენ აღმოაჩინეთ ერთი ძალიან საინტერესო შემთხვევა გუში მოგმართა მოქალაქემ, რომლის მეუღლეს დაავადებულია იშემიური ინსულტით და იგი დაზღვეულია სადაზღვო კომპანია ტაოში. სასწრაფო დახმარებამ გადაიყვანა აღნიშნული პაციენტი ინგოროყას სახელობის კლინიკაში, რომელიც საკმაოდ ძვირადღირებულია. მოგეხსენებათ, სტანდარტებით იშემიური ინსულტით დაავადებული ადამიანის მოძრაობა არ შეიძლება. ხოლო საზღვაო კომპანია ტაომ უარი განაცხადა აღნიშნულ კლინიკაში მის მკურნალობას და სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანით გადაიყვანეს ერთ-ერთ იაფასიან კლინიკაში, სადაც აპარატურაც კი არ იყო იმისათვის, რომ სრულფასოვანი მკურნალობა გაეწიათ პაციენტისათვის. ჩვენ მოუწოდებთ, თავისუფალი საქართველო მოუწოდებს ყველა იმ ორგანოს, რომელიც აკონტროლებს საზღვაო კომპანიების მუშაობას და საქმიანობას, თუ დაინტერესდეს კომპანია ტაოს საქმიანობით.
იუსტიციის სასწავლო ცენტრში კი ქონების მართვის აგენტოს თანამშრომელთა ტრენინგი მიმდინარეობს. ინტერაქტიული სემინარის მონაწილეები ეფექტური კომუნიკაციისათვის საჭირო უნარჩვევებს გამოიმუშავებენ. განსაკუთრებული ყურადღება სწორედ ეფექტური კომუნიკაციისა და მომსახურების, ასევე სტრესის მენეჯმენტის საკითხებს შეეხება. სწავლების მიზანი კი ქონების მართვის სააგენტოში ეფექტური მომსახურების ერთიანი სტანდარტის შემუშავება. Training's gadian meris khonebis martus saagentos tanamshomlebi treningebis mizans tsarmoadgas efekturi momsakhurebistvis sajiro unarchvebis gamushaoba chven sva sajaro mokhelebis tanamshomelta treningebi mashandek davitsqot rats tsarmatebit ganvakhortselt justitsiis sakhis tanamshomlebis treningi da imedgoks ro aghnishnul treningebis shedegat sva sajaro samsakhurebis chedleben isetive donis momsakhureba shestavazan mokhalakhebs rogor chven goks justitsiis sakhlebshi justitsiis amitsro sasavlo tsentre gvekhmareba khonebis martus saagentos imashiro khonebis martus saagentos თანამშრომლებმა ეფექტური კომუნიკაციის უნარჩვები უფრო მეტად განამტკიცოს. ტრეინინგები არის კომუნიკაციასთან დაკავშირებული, თუ როგორი კომუნიკაციით უნდა მიმართონ ჩვენს მოქალაქეებს, როგორი მომსახურება უნდა გაუწიონ, არის როლური თამაშები, სადაც ჩვენი თანამშრომლები გადიან მაქსიმალურ ტრეინინგს და მაქსიმალურ სწავლებას, რაც მათ ეხმარება მაქსიმალური სერვისის გაწევაში. საქართველოში კი ევროკავშირის წარმომადგენლობის ორგანიზებით ფოტოგამოფენა გაიხსნა სახელწოდებით გზები ინტეგრაციისაკენ, სადაც ორგანიზატორების განცხადებით გამოიფინა ევროკავშირის მიერ სოციალური, ეკონომიკური და კულტურული ინტეგრაციის მხარდაჭერის სამსახველი ფოტომასალა. გამოფენა საქართველოში ევროკავშირის ელჩმა ფილიპ დიმიტროვმა და ეროვნული მუზეუმის გენერალურმა დირექტორმა გახსნეს. ეს ნიმუშები შერჩეულია 400-ზე მეტი ფოტოდან, რომელიც ასახავდა ევროკავშირის მიერ საქართველოში განხორციელებულ სხვადასხვა ღონისძიებას. ჩვენ ამ ფოტოების შერჩევისას ყურადღება გავამახვილეთ ისეთებზე, რომლებიც ასახავდნენ ადამიანურ ფაქტორს, იმას, თუ როგორ ვეხმარებით ხალხს ინტეგრაციაში. გამოშვების ბოლოს კი სპორტის ახალი ამბები. საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები ევროპის ერთათასის გათამაშების პირველ შეხვედრაში დღეს ესპანეთს დაუპირისპირდება. მატჩი ქალაქ მადრიდში თბილისის დროით 19:00-ზე დაიწყება. გულშემატკივარს კი მისი ნახვა შეეძლება. საქართველოს ნაკრები გადახალისებული შემადგენლობით ითამაშებს და თავის გამოჩენის საშუალება ბევრ ახალგაზრდა და გამოუცდელ სპორტსმენს ექნება. გუნდის 4-კაციანი შემადგენლობიდან 7 დებიუტანტია. დღევანდელი შეხვედრა საინტერესო იმ მხრივაც არის, რომ ეროვნული ნაკრების ახალი მთავარი მწვრთნელის მილტონ ჰეიგის დებიუტი შედგება. ახალზელანდიელი სპეციალისტი ესპანეთში გამგზავრებამდე აცხადებდა, რომ საქართველო გამარჯვებას უშეცდომოდ მოიპოვებს.